დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და გაგაცნობთ ახლა კულტურის სიახლეებს. გუშინ გამომცემლობაში დიოგენე ჟურნალის Copyright მერვე ნომრის პრეზენტაცია გაიმართა. ჟურნალის საავტორო უფლებათა ასოციაციამ გამოსცა და მისი მიზანი საავტორო უფლებათა შესახებ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებაა. Copyright შემეცნებითი ხასიათისაა და მასში საერთაშორისო პრაქტიკა, საავტორო უფლებათა ასოციაციის საქმიანობაა ასახული. ჟურნალის საინტერესო რუბრიკებზეა აგებული. ერთ-ერთი ახალი რუბრიკა გახლავთ სტუდენტური კლუბი, რომელშიც სხვადასხვა უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტები საავტორო უფლებების შესახებ იმსჯელებენ. უკვე 2 წელი რაც ეს ჟურნალი გამოდის და მას დაემატა ახალი რუბრიკა სტუდენტური კლუბი, რომელშიც ჩვენ მივეცით იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებს, ფაკულტეტის სხვადასხვა უნივერსიტეტების სტუდენტებს, რომ დააფიქსირონ საკუთარი მოსაზრება საავტორო უფლებებზე, იმსჯელონ პროფესიულად და შესთავაზონ საზოგადოებას პრობლემატიკის გადაჭრას, როგორც სამართლებრივი, ასევე ის გზები, რაც შეიძლება დაგვეხმაროს საავტორო უფლების დარღვევის აღმოფხვრაში. საავტორო უფლებების დაცვა, ზოგადად ინტელექტუალური საკუთრების დაცვა უნდა დაიწყოს ზუსტად ახალგაზრდა თაობიდან, ის რომ ჩამოყალიბდეს ის კულტურა, რასაც ქვია ზოგადად საავტორო უფლების დაცვა, ინტელექტუალური საკუთრების დაცვა და შესაბამისად მნიშვნელოვანია ახალგაზრდობის ჩართულობა ამ სფეროში. მეხუთე ნომერი არის, სადაც მე წარმოადგენ ნიჭიერ ახალგაზრდა ადამიანებს, ამ შემთხვევაში ანა ცოცხლაშვილი გახდა ჩემი ახალი აღმოჩენა და რომელმაც გადაიღო ძალიან საინტერესო კლიპი, თუ რატო და მაინტერესა და ამისთან რა ნიჭიერი არის ჩვენი ანა, თქვენ ამას წაიკითხავთ ჟურნალ Copyright-ში.